დღეს ჩვენ გვქონდა ბუქკლაბის დაჯილდოება. მე წავიკითხე 7 წიგნი. ჩემი საყვარელი წიგნი იყო საოცრება. 14 წიგნი წავიკითხე ინგლისურად. ბუქკლაბის დაჯილდოებაზე მივიღე სერტიფიკატი. ჩემი საყვარელი წიგნი არის ეს წიგნი. შიგნით წერია ძალიან პატარა მოთხრობები და ძალიან საინტერესო სურათები. ბრიტანულ ქართულ აკადემიაში დღეს დავაჯილდოვეთ ვერცხლის მკითხველები, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ინგლისური კლუბის ფარგლებში მოსწავლეებმა წაიკითხეს 14 ან მეტი წიგნი. ჩვენთვის ეს უკვე მრავალწლიანი ტრადიციაა და ძალიან გვიხარია, როცა ვხედავთ ასეთ ჩართულობას მოსწავლეების მხრიდან, ამხელა სიხარულს გამწყინებულ სახეებს და ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ ბავშვებში განვავითაროთ დამოუკიდებელი კითხვის უნარები.